დღეს ვესტუმრებით ადამიანს, რომელიც თვლის, რომ ეგზოტიკურ ფრინველებთან ურთიერთობა ბედნიერების მომტანია. გაგაცნობთ ვასილ გოგიშვილს, რომელიც გორში ულამაზეს და იშვიათ ფრინველებთან ერთად ცხოვრობს. ეს გადაცემა ფერმაა. მე თამთა წერეთელი ვარ. Შევხედავ რა, აი როგორ ძრაობს რა ნაირად, აი ყველა სახეობაში თუ ყველა ფრინველში, აი ასე ვთქვათ, ენა ვიცი მათი რა. ბავშვობიდან მიზიდავდა ეს ფერო, ბებოს ყავდა ხოლმე, აი ჩვეულებრივი სოფლის კაცებს რო ეძახით. ეგენი ყავდა და კრუხებს ვავდა ხოლმე მაშინ და რა მომწონდა წიწილები ასე ვთქვა და 10-11 წლის უკან რაღაც პატარა Galia, ასე ვთქვათ, ვოლიერი გავაკეთე. თავიდან დავიწყე 10 ცალი აბრეშუმის კვერცხი შევიძინე, მოკლედ გამოვაჩეკინე ესენი და გავამრავლე აბრეშუმების ქათმიდან დავიწყე, მოკლედ ეს მოღვაწეობა რა. სიწილებს ვყიდიდი, ეტაპობრივად სხვა რაღაცას ვყიდულობდი და ვიმატებდი სხვადასხვა სახეობის ფრინველებს. დღეის მონაცემებით მყავს სამეფო ხოხობი, მყავს ალმასის ხოხობი, მყავს ნეპალის ხოხობი, ჰიუმას ხოხობი მყავს, ვერცხლის ხოხობი მყავს, ყურებიანი ხოხობი მყავს და ბაჯაღლო ხოხობი მყავს კიდევ. Ორი სახეობის ხოხობია, რომელიც საქართველოში არ არის, არავის არ ყავს და მაგათი ჩამოყვანა მინდა, ძალიან დიდი სურვილი მაქვს და იმედია ამ ოცნებას ავიხდენ. ერთია ტროგოპანი და მეორე ჰიმალაის მონალი. იხვებიდან ორი სახეობა მყავს, მანდარინკა და ერთი წყვილი კაროლინა მყავს. მანდარინკებს რაც შეეხება, არსებობს ჩვეულებრივი ბუნებაში რაც არსებობს, აი ეს ფერადები და არსებობს ხელით გამოყვანილები თეთრები რაც არის აქ. ზაფხულის პერიოდში, ანუ დედალმამალი არ განირჩევა რა, ფერებში არიან თითქმის ერთნაირები. სექტემბრის ბოლოდან იღებენ უკვე მამლები ამ ფერებს რა. იხვი მანდარინკა ყველგან იწერება და ყველგან საიძესაც გადაამოწმებ და ინფორმაციებს ამკრიფავ. წერია რომ არის მონოგამი და ჩინეთში არის როგორც სიყვარულის სიმბოლო. Მაგრამ მე ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე მე რასაც დავაკვირდი, არ არის მოკლედ ვოლიერულ ცხოვრებაში, როცა დაკეტილია ფრინველი, მონოგამი არ არის. ანუ მე მომიხდა ისეთი შემთხვევა, რომ გადაწყვილება მოხდა, ასე ვთქვათ რა და ვისაც გინდა შევეკითხოთ ამ ხვებთან დაკავშირებით, ყველა ამბობს, რომ მონოგამია. ყველაფერი პრაქტიკიდან მოდის და გამომდინარეობს, რაც არ უნდა ამოიკითხო ინტერნეტშია თუ რაც არის, ვერ გაიგებ, აი გამორიცხულია რა, რომ გაიგო. ხოხობი ყველა რთულად მოსავლელია, ვოლიაში თვითონ ვერ შეხვარ რა, სეტკას აწყდებიან და შეიძლება რომ დაიზიანოს რა და აი ეს შესვლა გასვლაც ისეთი მოძრაობები არ უნდა გააკეთო, რომ სტრესში არ უნდა ჩააგდო. ხოხბები ძირითადად ოჯახებად არიან, ანუ ერთი მამალი და რამოდენიმე დედალი, 4 დედალი, 5 დედალი, 3 დედალი და ასე შემდეგ. არის სამეფო ხოხობი, რომელიც აი გამოჩეკვიდან დაახლოებით ერთ თვეში ვერ ჩაუსავ, აი ერთი თვის მერე სხვა ხოხობი რო ჩასვა მასთან ერთად ოლიერში, ერთიან და კბენენ და დიდი შანსია იმის, რომ მოკლან სხვა სახეობა. დაახლოებით 2 საათი მჭირდება, ანუ წყალი გამოცვალო, იქ მივასუფთავო. ხოხბებს თან ძირითადად ეხლა მწვანე მასა და ესე აი ცილოვანი საკვები თუ არ მიეცი, გამორიცხულია, ეხლა მარტო ხორბარს და სიმინდს ვერ მიუყრი და ვერ იცოცხლებენ ისე. ან კიდე დიდი პრობლემები იქნება მათი გამრავლებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
რამოდენიმე საათი მჭირდება კიდღის განმავლობაში, მაგრამ ეს ყველაფერი მე თვითონ სიამოვნებს და აი ბედნიერებას მანიჭებს ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ. ჩემი მეუღლე მეხმარება ძირითადად და სხვათაშორის როცა მეხმარება ხოლმე მინახევრდება, ასე ვთქვათ, რომ ბავშვებს მოწონთ, მაგრამ აი როგორც სხვა ბავშვები არიან და რომ მოდიან და უკვირთ და რომ ხედავენ ამ ყველაფერს და თვალირებენ და ისე აი სახში როყავთ, ისე ძალიან არ არიან რა დაინტერესებულები. ჩემთვის ეს ყველაფერი განმუხტვაა უფრო და სამსახურიდან დაღლილი რომ მოვდივარ და მათ უვლი და მათთან კონტაქტი მაქვს, უფრო მაგ დროს ვისვენებ, ასე ვთქვათ მე. ზედმეტი რაც მყავს ფრინველი, ძირითადად იმას ვყიდი და რაც არ მჭირდება მე. დიდ ფულს ამ საქმიანობით ვერი შოვი, მოკლედ ეს საქმე უნდა გიყვარდეს და უნდა ქსიამოვნებდეს ეს ყველაფერი. არსებობს ხოხბის სახეობები, რომლებიც ერთმანეთთან ჯვარდებიან, არსებობს ხოხბის სახეობები, რომლებიც ერთმანეთთან არ ჯვარდებიან. ანუ ოქროსფერი ხოხობი, ალმასის ხოხობი და ხელით გამოყვანილია კიდევ ბაჯაღლო ხოხობი. ეგ სამი სახეობა ერთმანეთში ჯვარდება ჩვეულებრივად. აი სამეფო და ოქრო არ ჯვარდება, სამეფო და ალმასი არ ჯვარდება, არც ვერცხლი და ოქრო არ ჯვარდება ერთმანეთში. ამიტომ ყველა სახეობა ხოხობი უნდა ჩავსვათ ცალკე განყოფილებაში და რომ ერთმანეთის არევდარევა არ მოხდეს. კიდე დიდი მნიშვნელობა აქვს აი პატარა აი ერთი ბუმბულის ღერიც რო სხვა ფერი გაუვიდეს. ანუ აქვს თავისი სტანდარტი, რომ იმას ის უნდა იყოს ესეთი და ერთი ბუმბული სხვა ფერი არ უნდა ერიოს მას რა. ეს გამოიხატება მის სისუფთავეში და სუფთა სისხლის როა მაგაში. აი ყველას თავისი დეტალური ფერები გააჩნია, მოკლედ რა. უპირველეს ყოვლისა სწორი კვება, სისუფთავე, ეს არის უპირველეს ყოვლისა და დაავადება ეხლა თუ მაინც ხდება ყველა შემთხვევაში და საჭირო აი დროულად მოხდეს მისი შემჩნევა, რომ რაღაც ჭირს ფრინველს. თუ დროულად არ მიხედე და თუ ფრინველი რაღაც დაზიანდა უკვე და რაღაც ორგანო დაუზიანდა, გამორიცხულია, მერე უკვე იმას ვეღარ უშველი. თუ თავად აი არ გამოიარე და არ ნახე ეს როგორ ხდება, რა ხდება, შანსი არა. მარტო ინტერნეტიდან ამოკითხო რაღაცეებით ფრინველს ესე ვერ შეინახავ, არ არსებობს. ზოგი რამე პრაქტიკიდან უნდა გამოსცადო რა. ბევრი გეტყვის ესეა, ბევრი გეტყვის ისეა, მაგრამ არა რა. ბევრი შემოყვანილი ფრინველი მყავდა და ის ისეთ ეტაპამდე მივედი, რომ იმაზე კარგი აღარ არსებობს უკვე შანსი არა, ვეღარ გამოიყო. ის არის უკვე საგამოფენო, მაგრამ აი საგამოფენო ფრინველი გამრავლების დროს არ უნდა გასამრავლებლად არ უნდა გამოიყო. ის უნდა გეჯდეს ვიტრინაში, ასე ვთქვა, თუ გინდა ლამაზი იყოს, თორემ როცა შეჯვარების პერიოდი ხდება, მაგ დროს მამალი დედალს აზიანებს და ის სილამაზე ეკარგება უკვე. და ქათმები ახლა ძირითადად დატოვილი რაც მყავს, უფრო ხოხბებისთვის მჭირდება ხოხბები რომ გამოვაჩეკინო. აი რაც უფრო კარგად კრუხობენ და კარგად ჯდებიან კრუხად, ის სახეობა ქათმები დავიტოვე ბოლოს და ერთი კიდე აბრეშუმის ქათმები რითიც დავიწყე, მაიც ვერ გუოფრო სუმოვიცილო ეგენი. თუთი ყუშები მყავს, განუყრელები მყავს, ჩეხები მყავს და ნიმფები მყავს კიდე, აი კორელებს რო ეძახიან, ეგენ მყავს. სამი სახეობა მყავს თუთი ყუშები მხოლოდ. არც თუთი ყუშები და არც ქათმები აბსოლუტურად არასდროს არ დამითვლია და რაოდენობა არასდროს არ მცოდნია, მაგრამ აი საკმარისია ერთი ცალი სადმე დამაკლდეს, უკვე ვიცი რომ იქ აკლია. კვება ხოხობს ძირითადად ცილოვანი საკვები ჭირდება, მწვანე მასა ჭირდება აუცილებლად. აი როგორც ბუნებაში უნდა აიღოს ის საკვები, თითქმის იგივე პირობები უნდა შეუქმნათ, რომ ჯამრთელიც იყოს ფრინველი, გამრავლდეს კიდევაც. არც ზედმეტი გადამეტებული ვიტამინებია საჭირო და არც ნაკლები. აი თვითონ პრაქტიკიდან გამომდინარე უნდა აკონტროლო და წეღანაც თქვი, რომ თვითონ ფრინველი გეუბნება რა ჭირდება მაგას, თუ დაკვირვება გაქვს. მარტო მოვლა არ არის ამ ფრინველებში, ანუ
romodi chiar ara, şeile băcirde bude sorisati, prinuelis camucoeba, da subtaueba, tălbi, covel dreunda şeuțualu absolut uratro, puce băşi al tăvidesta, tălidan mere rame toxicoli armei gos prinuelvana. Moulaze, rats kcirdeba, erti imdeni drogi da kcirdeba, ru am prinuels da aguirde anura, rogor mozraobs, rana, rasaketeps, da se shemdeg, rahom vuzuli khoarari. Ai patar patara detalebia, beuri rats khuradrebas moitkhos, ra eget khuradreba kcirdeba moklet, ra. Arsebobs 3-4 adamiani, romelits uziarebt ertmanets, nu gamotsdilebas. Anu dava de bastan dacă au și rebitat azreb suțului Hertmaneț, da se șem de că veterinarii, da, veterinarii rotcoa, depiciti ai prin verze Mihal, vei tapti ac și cazle, ragați seti, ragați am lepsro, prin verze mițem, dar ana irișe de ghiara acra, est am lepsit, da, o la perit una gamuța doșent, auze, practic, da, una gaigo, mă clet, ram din at mukmedeps, dar am din at cargia, dar am din at sudia ghidera, șeile vai, ragața sua, ragați cirdes prin verze, da, s-o saier tot sua mimartule, ba, este un lișnu, da. Amali mițe, da, arapers, ședec sar mițe, da, sabolo, ședeghi, sau ala lui Knega, mă cred. Roța diletanti harta, tam trebi haram speroși, arsebob stidi șansi, da, umete si sa cartueloși, este tiravața hteba, atcuebena nu, ceranat sunt cui, ertmanetan, joarde bine, ravața saheobis, hohbebi, da, catme bihu absolut uratit, kmis, hoela saheoba, joardeba. Hoda, si subtaue standak aușirebi, da subtasis standak aușirebi, tro, argi, iridos, jobia rori, imdenica da ihados, da sam imdenica da ihados, uidre, uigat sa sta ragat, narevita, areul, dareul, si schle iridos, da, mere sa ertu jamsi, i se im argi zebnas da iceps, da. Jamsi, tanha, uprozuri da uzdeva, uidre, ta uidan nero, argi irida, mă gled. Ves pero am uzuravia, im deni saheobis prinueli arsebobs, im deni saheobis prinueli arsebobs, rom, ai camuriț hulia, ra, vera uzurav resurse, sanu, erc moi uan, iser tiuque, ai șentaru, auque agar ginda, iser ogurtman am de ginda, dar o ce moi uan, mereu cu schoara gata ginda, imas moi uan, mereu ide schoara gata ginda, da, se șem de gra. Nu, ehla, ezoș, ezo i se ma cu coero, tit cristeli ezo am atu ca uia te se aia, a cât dar ce ai tiat ghilia, da? Da, albat am asat, da, ut mochi de mama al și voliere, snaht. Mirtuit, rata maris, ceni drevan delegat să mi smiristuis, prinuele pe nurtier taba bednireba, ahoge permașii, artișokis, da agroam bebistroa. Meuar nu dar la tibașuli, fermeri, sagari judan. Ce mi s-a cumpărat pe moițaus, ruini sarmoibas, asta e horba limon caus. Horbidan va sarmoibram din mi produs, esaris cuili, sah și pur suat hot. Asta e gigmeba macaroni sarmoiba, dați că bulimox horbidan distilatis, an horbis arcis sarmoiba. Așa ne bulim acum namjis sahli, ce am să mă urmăm obași, așa ne bulim acum veinahi, horbleb sa cehe, m-am caus citeli doli, asta e tetri tautuhi, da șaui tautuhi, romelic sa macarone horblebia, da, cels, asta e dauitre, dueli cartuli, endemuri sahli obebis, horblebis, camraule.
7 წლის წინ დაიწყე სკოლაფერი, საგარეჯო სამფაქტიურ ჩეხება არ მქონდა, იქიდან გამომდინარე თბილისთან ახლოს იყო. Დაიწყეთ მიწების ყიდვა აქ, დღეის მდგომარეობით 8 ჰექტრამდე აქ ჩემ ოჯახს საკუთრებაში. Პირველი ნაბიჯები დაიწყო იქიდან, რომ მე მუშაობდი სადაზღვო კომპანიაში, სადაც მომიწია შეხება ძალიან ბევრ ფერმერთან. Იმ წელს დაიწყო აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამა. Da, când am dinare, am chartul, am sakmeși. Rad, scola zame, ta talși, muhta, iho, isro, zalgem beori. Da, mi-am nimic chartul, iho, sopis meu neobași. Fakti, urat, sildan, slamde, muhau, da, transgarcovul culturebi. Da, sam suhar, tu erga, da, diodne, nimic abzeru, da, e scot, carmoi, ba, da, es, iho, scola zame, tawari, am bawi. Rog, am eketebina, ce mi se mi se tiravat, sadat, smovi, huandi, se. Produs rondanț și de bucă nedlău sub profesor Saidan Stauți producții țarmoibas. Mindoda naturalul mi martul lebit ga uitarebul cu ce me urneuba. Ce să am sat a garui că ne șam chemicate, herbicit, huini sa țarmoot, unde game și ne bine să tice bi rați hoișuiati. Am și țalin dame hmara, asociația Elcana. Să am ținut cu leuți în ce aris. Tațul este gișe bi, Saidan ați hteba gamrauleba, ichidan aris samosul licemi, oazis nergebiți, concretul Simona Seul de Shaur Cațeteli. Dreist cu mare obicei, se uitule baru ișuiati gișe bia, s-a cumat ramodinime mare. Cu acu să se tocat am ruinis tarmoeba. Da, se daiți cu venachi sambaui. Și unde tăuii se burat, răsă se gamodzachili ipova ruinom purși. Esaris, erti anuba se tocat salsal care este izleba itcuasro. Tli anuba saris leva. Mi-o hai dau timi sau salsal care orice zalien cargi productia. Da, se daiți cu horbli sambauit. Ac cu ala feri accenti ca câte bulia runda i oscartuli. Ce să vă amintesc, ai horbal de tot să mi-i dga sacme. Ac ați se welcanez dahmare bit, novizi, citeli dolis horbali. Da, eu cu me cu se meșui de celia pactiurat. Rați mă încaus. Tu stora da uitulit, da, rați tavare, sa mei urne o danișun le vas tu miuțem stora. Mașin sa cum au tom gebiania, da, gațile bit mom gebiania, uidret cu ați cu ahorle, bigiveru, au igot pirobitat, șezleba, sula certit ona mi igo, hectar zmo sau ali, citeli doli, magram gaci, și nakida rasa țarmoip, dar ai sra nedleuli mocaus. Su vambop homero, magaltat citeli doli, aris. Როგორც რქაწითელი. Რქაწითელი არის ისეთი უნიკალური ჯიში, რომელიც ყველა ფერში აბსოლუტურად ავლენს უმაღლეს ხარისხს. Კარგია როგორც საღვინეთ, რა ვიცი, საბადაგეთ თუ ცქრიალა ღვინისთვის თუ არ ვიცი, ნებისმიერ ამაში, ასევე არის წითელი დოლიც. Ჩვენ, ანუ მე ჩემი პრაქტიკიდან რაც გამოუცადე, წითელი დოლით ყველა ფერში კარგი შედეგი მივიღე, იქიდან გამომდინარე, რომ როცა ნედლეული არის მაღალი ხარისხის, შესაბამისად მე იქიდან წარმოებული პროდუქტის გამოდის კარგი. Მაკარონით რო დავიწყოთ, ესე იგი ჩვენ სახში გვაქვს პატარა დანადგარი. Ამას ახლა ჩვენ თვითონ მოვეხმართ, ჯერ სარეალიზაციო არ არის, თუმცა საგრანტო პროექტი მაქვს მოგებული, სადაც მაკარონის წარმოება იგეგმება. დავიწყე მაკარონის წარმოებას და რეალიზაციას. დისტილატიც ესე ეხა იდგამს ნაბიჯებს და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ამას. Beoristvis წარმოუდგენელია ის ამბავი, რომ თბილისში მიატოვა, წავიდა სოფელში, მე ეს არ უყურებ ამ საკითხს, ვთვლი, რომ სინამდვილეში ის საქმე, რასაც უნდა აკეთებდე, აქ ხდება და ეს არ უნდა მიატოვო და არ უნდა იყოს სხვაგან და არა პირიქით, იმიტომ რომ ჯერ ერთი, რომ აკეთებ შენ საქმეს, უშუალოდ მერე მეორეც აკეთებ იმ საქმეს, რაც ძალიან ძვირფასია. Mere პლუს ეს საქმე გაძლევს იმის საშუალებას, რომ ისეთი პროდუქტი შექმნარითიც ანუ ეს მარტო შენ არ შეგეხება, თქვა, შეგიძლია კარგი პროდუქტი აწარმოო და ეს პროდუქტი სხვებმაც მოიხმარონ. Ასე რომ ვფიქრობ, არ არის ადვილი იმ ხრივ ამ ესეთი ნაბიჯის გადადგმა, რომ ეს რა თქმა უნდა გაცილებით დიდ ფინანსურ რესურსს მოითხოვს, ვიდრე თქვა სადღაც სტაბილურად იყო და რაღაც მცირე იმაში მოქცეული. Vidre ucep აღმოჩნდე რაღაცა დიდ სივრცეში და ბევრი ფინანსები გჭირდება, მით უმეტეს როცა ნულიდან იწყებ ყველაფერს და ყველანაირი ინფრასტრუქტურა უნდა შექმნა. Რა თქმა უნდა, არ არის ეს ადვილი, თუმცა ეს ყველაფერი ღირს ამათ. Ეგ არის ინდივიდუალური, ვინ როგორ უყურებს ამ საკითხს, რა კუთხიდან ხედავს. Ჩემი ხედვით აბსოლუტურად არ ხედავ ისე, რომ მე იქ რამე მივატოვე და წამოვედი, თუნდაც სამსახური და ასე შემდეგ. Vigațistul și lumea este ese șans. Mă gândeam ce am tuis, a care scola peri, sa cmet, siem unibat, cartobat, șromat, productit, tapasebat, scola peri acasă.
Lașa Ciucarașule, Sahiovi. Ce e bine, să cunoaștem pe pandemie, să stăvicet, să ceaicheta teatrit, să concertăm dar pe zebi, să cunoaștem perioada de adgă, cultura speroșida. Nu știu dacă am un stil de bebirat cu conda, tot așa s-a dat audiba și obidan, forma, am zis, da, mi-e guarda, zogat, helone, bași, muzica, școală, persira, să vezi, diam, ca să cutrebulă forma, să se ducă. Mereș, pandemie, perioada și cam o viteză plastică. Mă gândeam aici, cum vreau să fie, da? Asta procesul mi-a făcut rom, ce de văd aici, se ti masala, romelic, era atât carcoeu, satkna se zebda, piruri profesie, am sahiu. Mereu, cu zana seriozul, ce vreau să fie, scenariul e bine, cuars, cu tine, biari, o, da, uite, am azi picri, da, uite, că tanam șromluba. Keramikul studiebtan, igobroba profesorat. Vinc gamizia, tocmai talent sodna, academis, lectorebi, aramato, talian argitaoba, modisvate și oris visac, șeveche, da, gavica, nu am speroși. Mai da, uite, ce am tocmai personaje, vis gamuzer, tocmai Richard, Peli, ce tam aștei, asta tocmai vitav hede, da. S-a bulu jamșira, asta e forma mea, eu mereu că am hmare zala, dacă ci da megobrebi, și am uierte, da, ucura, las că eram cu patera sa țarmut, armul de chit. S-ac mult, tuli și el, bai, o scrapi kicueni, profesii de angaun din ar, dar ea lobi de angaun din ar, emitoro. Asta se arată schete bogbiceus, șetau se bit, da, el a zis nici nu l-am nici aero, is megobrebi, da, is zala, rumeni, zac, varta se ducă, da, ești atrat, s-o achetet. Odată ce mi-ar uar, va timi medzeva, se tu cata. Și dacă te gami marti, da, mi te rog, cu oricine gomi adamie, ne bim caos. A doua lui țara, rog, tu caro. Odată ce etau se va, mi te rog, zan didros, moit hous, pics, moit hous, mușa obas. Mere procese iar, zan a doua lui mi te rog. Și el va ieși tu ezemeti dacă ești desert producție, mușa oba, arici, s-a bolo ședegi, s-a namar da asrule, pta es, s-a bedinelut, arm taurde, ba, mi tari s-a interes. Cenare pe magda am văzut că da, m-am condat cu atragat să restaurne bidean, să stăm roie bidean, vreau să sahlep și da să vreți că magda am văzut am măcar bolit tăuldi. Dar mereu mi-aș fi rămas cu tare, am condat metiton la gata la mazi, la gata morți cu acest proces și xute biro. Tu la gata la maz nimic și are că de scola peri, ce a de bolit, da schuana ira tari, da nahuli, da forma, la gata mi-ți mulți, ide u proșcă da mulți de bolit, tu uli. Măcle la gata tau își bura cei puta, da tweeton își te auide procesiro, tweeton cu acest scola peri, ce m-am cenarit ma, da cotne. Mi-aș fi rămas adamian ma, da iți este grobeba, cotne bis. Este nici nu am cenarit. Tavistavat act, an muvla da izgres, cenare bi še vidnen, sahlebši pandemii sas, da u pikropu zam nișnu elmani ragac mohtaro, bune bi da pa seba da u izgres hua najdat. Ehe magalitat, ei seti raodeno bit, cenare bi cari i debuta, me, tkot, me gubari biznese bi da rac vici. Albat, sahlebši opnam da am ragaca sivcis, realura tahk mamro, ragaca ak še iluba da u do avili, cot, es še vhede trahtebu da sahlebši čuentan, da? Mere David scot picri ro gamzoane ba zam nishnelovani. Ar arsebobs adamiani scenaris gareshe, an realurat egrea, bunebashi scenari ar ari, jangbadi ar ari, shesabamisa chven ar arsebobt. Amito ert-ert nishnelovani ki ara mgonia ro qelaze nishnelovania am ert-ert im ragatsas mouptkildet, rasats jangbadi kvia da. Ak pikrop kidevats moulasstavlob. Tu ambobt da khshirat vimeoreb amas ro ari peradi ayunebis galaki da. Peradi Tbilisi da Chreli da aseti, rato sheleba peradi kotnebit gadavapso mteli kalaki da chven tvitonve gavikhalisot es chovreba, romelis natsrisperia gavkivivart da mitumetes kartuli produkti ikneba, mitumetes scenares ekheba da es ari galamazeba da tan tsotskhali arseba. Ასეთი იყო დღევანდელი ფერმა. Გვიყურეთ ყოველ კვირას 14 საათზე. Შემოვერთდით ჩვენს Facebook გვერდს და გაიგეთ, რა ჭირდება ფერმის შენებას.